გამარჯობა, მე ვარ web.geo.in-ის ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში გასწავლით ეხლა თქვენ უქოზე უპროგრამო დიზაინის გადაყენებას, ანუ არ გამოწერეთ და თვითონ უქოს დიზაინს. შევდივართ უქოს პანელში, შემდეგ page editors ვაწვევით. Page editors ვაწვევით. აი შეგვაგდებს ასეთ გვერდზე. და შემდეგ აი ისა კრუჭის რაღაც ხატია და აქ წერია რომ common setting და ვაჭერთ ვაწვევით აი ამ ღილაკს. შემდეგ ვურჩევ აქ designs და აი აქ არის კატეგორიები. აი აქ არის რაიმე all popular და ასეთი რაღაცები. აქ კი გვერდები აი. და აი იქ ირჩევთ მაგალითად დიზაინს. მაგალითად ეხლა მე ავირჩევ აი ეს ავირჩე სიტყვაზე. ეს არის სასათელი ვებსაიტი, ის რომ იცოდეთ. აი მაგალითად ეს. მნიშვნელობა არ აქვს ეხლა ჩემთვის ამას სასათელი და იქ არის თითო საიტი. webs.geo აი ამ საიტის ადმინისტრატორი ვარ, როგორც ხედავთ. აი აქ სმაილიკები შეიძლება დააყენებთ, რომელსაც გინდა. მაგალითად ახლა მე New Smart ამას დავაყენებ. ეს კარგია. აი როგორც ხედავთ, ეხლა გადავიდეთ საიტზე. აი როგორიც იყო სულ სხვა არის და ეხლა ჩვენ აი ის მოი საიტ რო წერია, აი ამის შეცვლა გნებავთ ახლა მაგალითად თქვენ ხო? ამისთვის ჩვენ ვაწვევით ასეთ რამეს. Add new entry და აი აქ არის უკვე სიახლეების დასამატებელი კოდები. აი აქ ეხლა მე ჩავაგდებ საზოგადოება და აი forum უქოზის და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ვიდეო კურსი ამით დამთავრებულია შემობრძანდით ყველა ვებსაიტზე webs.geo.in-ზე..